მოგესალმებით ქალბატონო ნატა. გამარჯობა, მოგესალმებით. ესეთი სილამაზე არის, საინტერესო ღონისძიება არის, ერთგვარი ფესტივალი არის ყვავილების, როგორც ყოველთვის ირინა გამორჩეული არის ამ ამბავში და თქვენ კომენტარი რო გააკეთოთ და თქვენი თავიც წარადგინოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გვესტუმრეთ. ირინა ნამდვილად საოცარი ადამიანია, საოცარ ნამუშევრებს ქმნის და ასევე თავის ხელოვნებას, აი ამ უნარს უზიარებს და ასწავლის ნებისმიერი ასაკის მსურველებს. ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო არის ის ფაქტიც, რომ ჩვენთან 14 წლიდან 70 წლამდე ქალბატონების ნამუშევრებია გაერთიანებული და აი ეს გამოცდილება ნებისმიერი ასაკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთის ნამუშევრების, ერთმანეთის შემოქმედების შეფასება და გაზიარება შეუძლიათ ამ სივრცეში ადამიანებს და დღევანდელი ღონისძიება, დღევანდელი გამოფენა ზუსტად აი ამ ფაქტორს ხელოვნებას ეძღვნება, ხელოვნების სიყვარულს და თითოეულ ნამუშევარში ჩანს ის დიდი შრომა, ის დიდი სიყვარული, ასე ვთქვათ, რაც აერთიანებს ამ ქალბატონებს ერთმანეთთან. ძალიან დიდი მადლობა თქვენც სტუმრობისთვის, დაინტერესებისთვის და ჩვენი გარემოსა და ასე ვთქვათ, ღონისძიების ჩვენი ჩანაფიქრი შეფასებისთვის და დაფასებისთვის, რომ გვესტუმრეთ და მოგვწამეთ. კიდევ ერთხელ გკითხავთ, მსურველებს თუ რამე იმატებთ ხო ალბათ არის შესაძლებლობა. და ასაკიც შეზღუდული ფაქტიურად არ არის. არ არის, ნამდვილად ვიღებთ 7 წლიდან ზედა ასაკი შეუზღუდავია, იმიტომ რომ ზედა ასაკს უფრო ვგულისხმობთ. ხელოვნება შეუზღუდავი მიმართულებაა და შესაბამისად ნებისმიერ ასაკში შეუძლიათ გვესტუმრონ და ჩვენი ცხოვრების ნაწილი გახდნენ და ჩვენც შევიშვანთ თავიანთ ცხოვრებაში ადამიანები. მადლობთ. თქვენც დიდი მადლობა. კი ბატონო. სერტიფიკატს გადავცემ ნათია ჩხატარაშვილს. სერტიფიკატი გადაეცემა თეონა ფურეიდიას. ფურეიდიას. უღრმესი მადლობა ირინა, ქალბატონ ირინა ჭინჭარაძეს, უნიჭიერეს და უკეთეს ადამიანს. აი ამ ახალი სამყაროში შებიჯენვის შანსი რომ მომცა, ძალიან მიხარია მადლობა ამ სკოლას ამ ლამაზი სანახაობისთვის, რომ დაგვეხმარა, რომ მოსულიყავ და ეს სილამაზეები გვენახა, წარმატებები თითოეულ ხელოვანს ამ შედევრების შექმნისთვის მადლობას გიხდით მე პირადად, რომ ძალიან ვისიამოვნე ამ ნახატების, ამ შექმნილი შედევრების ნახვით და ყველას უდიდეს წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემ ირისს. ნინო გითოლენდია? კი. ქეთევან ბატიაშვილი ქარენი. ამ შემთხვევაში მე სინოდია ნახატი, აი აფიშაზე რო არის ნამუშევარი, ქეთის ნამუშევარი არის. აი საუკეთესო ხალხში მოვხვდი. მე არ მეგონა თუ ასე ვთქვათ, ცხოვრების მეორე ნახევარში ამდენ ძვირფას ადამიანს გავიცნობდი. ძალიან დიდი მადლობა. მარინა გაგნიძე. მარინე. ნატო გორდიაშვილი. არა, არა. ნათია გელანტია. არა, ნათია. ჯერჯერობით. აი აქ. ირინა ჯინჯარაძე. ორი ირინა. მაია ჩიხლაძე. მე მინდა ერთი ორი სიტყვით ვთქვა. ძალიან დიდი მადლიერება ამ სკოლას, ქალბატონებს, ქალბატონ ირინას, ქალბატონ ნატას. მეც ხელოვანი ვარ და აღფრთოვანებული ვარ, ჯერ გარემო არის ისეთი სასიამოვნო, რომ შემოვედი, გულს გაუხარდა და ვისურვებ წარმატებულ მოსწავლეებს და ძალიან დიდი სიხარულია, როდესაც თქვენი შრომა ესე ფასდება და ძალიან სასიამოვნო ეს ყველაფერი. მედეა წერეთელი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ირინა დღევანდელი დღისთვის და თქვენ ქალბატონებმა ნატა, ძალიან ლამაზი სკოლა არის, ძალიან ლამაზი გარემოა და მოხარული ვარ, რომ ესეთი არსებობს ჩვენთან და ყველა შეუძლია ისწავლოს და გაუფლოს აქ ხელოვნებას. მადლობა. ნათია გელანტია. მარინე ვასილენკო. ილოცავთ. ლელა ჩიპარიძე. ინგა ბლიაძე. მადლობა, სიტყვას ვიტყვი, უღრმესი მადლობა, ესე იგი ამ გარემოსთვის, სიტყვისთვის, სიყვარულისთვის, ყველასთვის. ავდით მთელი წლის განმავლობაში ჩვენზე მადლობა. ვიქტორია ზარიძე. ასე მერიდება და მეთქი ახლა ბავშვები იქნებიან ახალები, პატარები გინდა ახლა ამხელა რაღაცა მე ვხარ და გავუბედე. და მადლობა ღმერთს რომ ვთქვათ გავუბედე და სხვა სხვა სამყაროში მადლია და მადლობა. ნათია ჩადაშირი. მე მინდა დიდი მადლობა გადავცე აი ამ ლამაზი გამოფენის აი ასეთი სილამაზეები არის და ილოცავთ, ილოცავთ.